სამეგრელოში სამელიორაციო ინფრასტრუქტურის საკითხები საქართველოს მელიორაციის გენერალურმა დირექტორმა და სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულმა სამუშაო შეხვედრაზე განიხილეს. საუბარი შეეხო რეგიონში სადრენაჟე სისტემების არსებულ მდგომარეობას, მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს. ასევე შეხვედრაზე განისაზღვრა პრიორიტეტული მიმართულებები და ერთობლივი ნაბიჯები. შევხვდით აღნიშნული რეგიონის გუბერნატორს და მუნიციპალიტეტის მერებს. შეხვედრა საკმაოდ პროდუქტიული იყო იმ თვალსაზრისით, რომ განვიხილეთ გამოწვევები ამ რეგიონის, განვიხილეთ ის პრობლემები, რაც უკავშირდება მელიორაციას და განსაკუთრებით რაც უკავშირდება დრენაჟს. მომავალი წლისათვის გვექნება უკვე განახლებული სისტემები, რომელიც იქნება ერთგვარი პრევენცია, რომ აღარ დაიტბოროს არც სასოფლო-სამეურნეო სავარგულები და არც საკანონმდებლო ნაკვეთები. საქართველოს მელიორაციის ახალ დირექტორთან ერთად მუნიციპალიტეტების მერებს შევხვდით. ადგილზე სამუშაო პროცესში გავიარეთ არსებული საჭიროებები. ჩვენს მუნიციპალიტეტებში ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამსახურის გამართულად მუშაობა. ამიტომაც კიდევ უფრო მეტი კოორდინაციით მოხდება ადგილზე არსებული საკითხების დროულად მოგვარება. შევხვდით საქართველოს მელიორაციის ახალ ხელმძღვანელობას, რომელთანაც ერთად გავიარეთ მუნიციპალიტეტებში არსებული პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია მელიორაციასთან, დაისახა გეგმები, რომლების შესრულების შემთხვევაში ის პრობლემები, რომლებიც არსებობს მუნიციპალიტეტების წინაშე, სრულიად იქნება აღმოფხვრული.